თუ შენ ახლა ამ ვიდეოს ბოლომდე უყურებ, გარანტიას გაძლევ, რომ შენ გაიგებ ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან მიზეზს, რის გამოც ვერ იკლებ წონაში. ან თუ იკლებ, ვერ ინარჩუნებ მიღებულ შედეგს. იმის მიუხედავად, რომ წონის კლების უამრავი მეთოდი არსებობს და ინტერნეტი გადაჭედილია მსგავსი ინფორმაციით, უმრავლესობა მაინც ვერ იკლებს, ან თუ იკლებს, ისევ იმატებს. ამ ყველაფრის მიზეზი არის ის, რომ 95% წონის კლებას უყურებს მოკლევადიან პერსპექტივაში და იმაზე არც კი ფიქრობენ, რომ თუ არ იმუშავებენ დისციპლინაზე, დროს ტყუილად დახარჯავენ. ამას ემატება ისიც, რომ მათ არ აქვთ სისტემა, რისი დახმარებითაც მიღებულ შედეგს შეინარჩუნებენ. მანამ სანამ მოტივაცია გეყოფა, ყველაფერს გააკეთებ, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ყველა შეუძლია მუყაითი შრომა, მაშინ როცა ამისთვის სათანადო მოტივაცია აქვთ. მაგრამ მას შემდეგ რაც მოგაკლდება მოტივაცია, ან სასწორზე შედეგს ვერ დაინახავ, მაშინვე შეწყვეტ მუშაობას. წონის კლების და შემდეგ მისი შენარჩუნებისთვის უნდა გაითვალისწინო ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი. ნახე, თუ წონის კლების პროცესი სიამონებას არ განიჭებს და მუდმივად ხარ მშიერი, უენერგიო, უხასიათო და აგრესიული სხვების მიმართ, ვერასდროს მიაღწევ შენს დასახულ მიზანს. მანამ სანამ არ განივითარებ ნების ყოფას, რაც არის მენტალური კუნთი, მანამდე შედეგს ვერ შეინარჩუნებ. თუ ინდივიდუალური დახმარება გჭირდება, იცი სადაც უნდა მომწერო.